მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. აი ეს კარტი, ჩვეულებრივი კარტი. რომელსაც კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე ტაროს. Თავისი მნიშვნელობაც აქვს, თავისი ინფორმაციაც. Და ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. Ასე რომ მიყვარს მე ეს ტარო, ეს კარტი უბრალოდ. Და ჩვენ დღეს გავშლით, ესე იგი, საჯაროდ ასე თემაზე კარტს. Ტაროს გაშლა კარგზე და ცუდზე, რაც შეიძლება მოხდეს ან ხდება თქვენ ცხოვრებაში. Რა გახარებთ, რა გწყინთ, რას ელოდებით, რაც არ გინდათ რომ მოხდეს ან რაც გინდათ რომ მოხდეს. Აი ასე თემებზე გავშლით კარტს ეხლა თქვენს წინაშე. Დაშით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები. მაშასე დავიწყოთ პირველი შეკითხვა, რა გახარებთ? Რა გაბრაზებთ? Რა გაფიქრებთ? რასაც ელოდებით, რა არის ის, რასაც ელოდებით? მეხუთე, რაც არ გინდათ რომ მოხდეს. Და მეხუთე, მეხუთე, რაც არ გინდათ რომ მოხდეს და მეექვსე, რასაც ისურვებდით რომ მოხდეს. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დავიწყოთ. პირველი ეს არის რა გახარებთ? რა გახარებთ? აი რაც არის დღეს, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, აი ყველაზე მეტად რა გახარებთ? აბა ვნახოთ. რა გახარებთ? ეს არის შეხვედრა. ეს არის შეხვედრა. Შეიძლება სასიამოვნო სასურველ სიტუაციაში მოხვედრა, შეიძლება სასურველ ადამიანთან შეხვედრა. ექვსიანი. ეს არის გზა, ეს არის შეხვედრა. მოდით ნახოთ ახლა, დავამატოთ ამას შეკითხვა, ჩავეკითხოთ. რას ეხება ეს? აი ეს, თქვენი ნაბიჯები რას ან ვის ეხება? ნახოთ რა სიტუაციას ეხება ეს თქვენი ნაბიჯები. ეს თქვენი ნაბიჯები, 4-იანის მონეტები. სხვათაშორის აქ არის სიტუაცია, რომ გსურთ რაღაცა რომ მოხდეს, ესე იგი რაც გახარებთ, მაგრამ თან აკვირდებით. აი ქსიამოვნეთ, მოგწონთ აი ეს სასურველ სიტუაციაში ყოფნა, თან აკვირდებით და გინდათ რომ დიდხანს გაგრძელდეს. გართობთ ეს სიტუაცია. ეს შეიძლება იყოს ურთიერთობა პარტნიორთან, ეს შეიძლება იყოს რაღაცა კარგი სიტუაცია, რომელიც უბრალოდ მოგწონთ, ქსიამოვნეთ. მეორე შეკითხვა, რა გაბრაზებთ? ნახოთ ახლა. რა გაბრაზებთ? აი აქ არის მეორე შეკითხვა. რა გაბრაზებთ? აქ ამოვიდა 9-იანის თასები ამოვიდა. აქ ესეთი სიტუაცია, რომ მატერიალურ კეთილდღეობა კარგად ჩანს, მაგრამ რაღაც გინდათ კიდევ მეტი. ესე იგი, რაღაცისთვის მიგიღწევიათ თქვენ მატერიალურ კეთილდღეობისთვის, მაგრამ კიდევ არის რაღაცა მეტი, თითქოს თითქოს დაგაკლდათ, თითქოს ბოლომდე რომ გეგზნოთ ეს კმაყოფილება, ვიღაცამ შეგიშალათ ხელი. აბა ვნახოთ ერთი დამატებითი არგანები. დიახ, ეს არის დაკავშირებული საქმიან ურთიერთობასთან. ორი ადამიანის საქმიანი ურთიერთობა. თქვენი აი ეს საქმე არის გაყოფილი თქვენზე და მასზე. რაღაც აი ესე ჩანს. Da, ცოტა არ იყოს კმაყოფილი არ ახართ ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, რა გაბრაზებთ? აი ამან გაგაბრაზათ. მესამე, რა გაფიქრებთ? მესამე ვნახოთ, აბა რა გაფიქრებთ? 9-იანის კვერთხები ჩანს აქ. თქვენ აქ გაფიქრებთ რა სიტუაცია, იცით? სიტუაცია, რომელიც არის თქვენი სიტუაცია, მაგრამ თითქოს დაბრუნება აღარ გინდათ ამ სიტუაციაში, თითქოს ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ თან გინდათ. Თან რაღაცნაირად მიმზიდველია თქვენთვის ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ამაგი გაქვთ თუ რაღაცა ენერგია ჩადებული აი ამ სიტუაციაში, რომელზედაც ფიქრობთ დაბრუნდეთ თუ არა.
ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული სამსახურთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული ძველ ურთიერთობასთან. Ну, ეხლა თქვენ თვითონ მიხვდებით ეხლა რაზედაც შეიძლება მიესადაგოს ეს ინფორმაცია. Შეიძლება იყოს დაკავშირებული ძველ სამსახურთან, რომელიც უფრო კარგად გეჩვენებათ და ფიქრობთ, რომ აი თუ არ მიმიღონ და რაღაც უკან იხევთ. Da, მეორე მნიშვნელობა კიდევ ეს არის ურთიერთობასთან დაკავშირებული, ურთიერთობასთან და აი ამ ურთიერთობაში დაბრუნებაზედაც ფიქრობთ. Და აქაც უკან იხევთ. Ეს მესამე. Კი ბატონო, მეოთხე. Რასაც ელოდებით? Ნახოთ აბა რას ელოდებით. Რასაც ელოდებით? Კი ბატონო, ელოდებით რაღაცას. Და ეს არის თქვენი ფიქრი. Ეს არის თქვენი სევდა. Ეს არის თქვენი შეიძლება იყოს თავარი სადარდებელი ახლა ამ ეტაპზე, თავარი საფიქრალი. Მოდით ახლა აქ ჩავეკითხოთ აბა ეს თქვენი თავარი საფიქრალი რასთან არის დაკავშირებული? უფრო მეტად რასთან არის დაკავშირებული? სასიყვარულო სფეროსთან თუ კარიერასთან? ნახოთ. ჩავეკითხოთ აბა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Რა თქმა უნდა, გარანტიას ახლა ვერ მიძლები, რომ უშუალოდ თქვენზე ასრულდება ეს, იმიტომ რომ მე თქვენ არ გიცნობთ, არ გისმენთ, ვერ გისმენთ, ხმა არ ისმის თქვენი, თქვენზე მე არაფერი არ ვიცით და როი თქვენ აი ზეპირად ვეკითხები. გესმით? Რაღაც როგორც აი მოდელირებული გაშლა გამოდის ეს, მოდელირებული პერსონალური გაშლა. ესე იგი, აქ ჩანს ოთხიანის ხმლები, ეს არის დარდი და ну, ეხლა თუ თქვენ მამაკაცი ხართ, მაშინ ვიტყოდი, რომ თქვენ დარდობთ ქალბატონზე. Მაგრამ თუ თქვენ ქალბატონი ხართ, ვიტყოდი და ამას დავამატებ მესამე არკანსაც. ვიტყოდი, რომ თქვენ იმყოფებით ვიღაცის манипуляციის, манипуლირების ქვეშ იმყოფებით. ვიღაცა манипуляციას ახდენს თქვენსას. აი ნახეთ, დესტრუქციული ძალები ამოვიდა. Ვიღაცა გართმევთ ენერგიას. Ან შეიძლება რაღაცა სიტუაცია არ ქსიამოვნებთ, არ მოგწონდეთ. Ან და შეიძლება ისეთი რაღაცა იყოს, რომ აი სულ გეფიქრებოდეთ ამაზე. Და ეს პრინციპი, რომელსაც ყოველთვის გახსენებთ თქვენ, რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. Აი თქვენ ფიქრობთ აი ამაზე, რაც არის, აი ეს. რაზედაც ფიქრობთ გამუდმებით, თქვენს ენერგიებს აგზავნით აი ამ მიმართულებით, ასე რომ აკონტროლეთ შემოკარგებო. ვიღაცას ან რაღაცა სიტუაციას არ კვებავდეთ თქვენი ენერგიით, შეწყვიტეთ ეს ფიქრი, შეწყვიტეთ, შეუწყვიტეთ მას ეს ასე ვთქვათ საშუალება, რომ არ გამოიყენებს თქვენს ენერგიას. გესმით? ის თქვენ შემთხვევაში არის ენერგო ვამპირი და რატო გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. Შემდეგ მეხუთე, რაც არ გინდათ რომ მოხდეს. ნახოთ რა არის ეს, რაც არ გინდათ რომ მოხდეს. აქ ჩანს, აჰა, აქ ჩანს, ესე იგი, თქვენ გინდათ რომ გაიმარჯვოთ სიყვარულში. Თქვენ არ გინდათ რომ ადგილი ქონდეს თქვენს რომანტიკულ ურთიერთობაში ორგულობას, რა თქმა უნდა ეს ვის უნდა, ხო? Მაგრამ აქ ამოვიდა აი ეს. ტუზების გული, იმის მაგერად რომ ყოფილიყო აი ასე სწორ პოზიციაში, ამოვიდა ასე. ტუზების გული, რომელიც ამოტრიალებული ნიშნავს ორგულობას. თქვენთან რომ ერთს ამბობს, წავა და სხვა სიტყვის ზურგს უკან, ხო? ან და შეიძლება თქვენგან რო წავა, მე სხვას შეხვდეს, აი რაღაც ესეთი. Da, ეს რა ქვია? მეხუთე, რაც არ გინდათ რომ მოხდეს. აბა ნახოთ, რა არის ეს, რაც არ გინდათ რომ მოხდეს. ღალატი. ეს არის ღალატის თემა. შვიდიანის არა, უკაცრავად, უცბად შვიდიანის ხმლებზე წავედი. ხო, აი ამითია კიდე ეს ცოტა განსხვავებული ეს კარტი, რომ აქ არ არის ნახატები. ნახატები არ არის და ტაროში კი ნახატებია და ესევე ჩანს ინფორმაცია. აი აქ კი ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხი ეს ნიშნავს გამარჯვებას რაღაცა სიტუაციაში, ცით. რაც არ გინდათ რომ მოხდეს და არც მოხდება ეს რაღაცა. რაც გულით გინდათ რომ არ მოხდეს. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. არის კიდე მეორე
magram meore situatsia rom esegi rats ar gvinda soret is modis gesmit da amidom zalyan nu moindomeb tken zalyan bevs nu ipikrebt magas ro ai me 80 es ar moxtes 80 es ar moxtes miushvitnebaze miushvitnebaze gantavisuplet tkengan ai es situatsia tken pikrebisgan da upro ar moxteba gesmit risits gveshinia zustad is gvemarteba chemo kargebo ai es ari ragatsa sasauli bunebaši, ragat esia moțobili, rasat vizitat, rat sar gvinda, pactiurat, imas vizitat, cven, sarkiseburi principit. Amitom, unde moișorot avidan, gesmit, moișorot, moișorot avidan, rom armovides, cvengan, cvengan. Se tot gain tavi suplet, tavi am picrebis, gana morcea nu-i picrept. Mecuse, mecuse, aramu mihia, mecuse. Ho, ho, mecuse, iko aies, kibatono, mecuse, iko aies, rom, tkuen gaimarjuept amaze, tkuen gaimarjuept am situatsiaze, risits argindat, rats argindat rom mohtes, kibatono, rats argindat rom mohtes, is ar mohteba, ai zalyan kargi, ragatsa isetim shvidobiani argane, ho, dziritadat tkuen geshiniat risi, orgulobis, rom ar gighalaton, geshiniat kidev risi, ai am manipulatsiis da destructiuli ძალები რაც ხდება. Nu ეს ფაქტიურად უკვე ხდება ახლა აწყოში. Ხო, კიდევ რა. Ai აქ კიდევ ეს უკმაყოფილება პარტნიორთან ერთად, უკმაყოფილება ჩანს აქ მატერიალური უკმაყოფილება. Მაგრამ ნუ ეს ასატანია. თქვენკენ არის უფრო უპირატესობა. Თქვენ შეგიძლიათ გამოასწოროთ ეს სიტუაცია და მოდით კიდევ დამატებითი შეკითხვა როგორ ხედავს Art it quens momavals, ahlo momavals, gorhedas, ezegi ayakchas, mekuse, esaris gamarche, paragatsa situatsiaze. Rasatsi survebdit, ayesari, rasatsi survebdit, ayimashi imarchwebt. Rache heba pirovnebas, unda githrat, gulahtilat, pirovneba mama katsiromelts amodis, tsrueshi, tsruda modis, tsru, tsru romelits. Tamashops, nu ragața, orsahovania damiania, orsahovania, tu ești ertskačuenept, ertsahesta, zurksukanro schvaris, gesmit, amitomamovida, akurgulu, bacnahet, ai orgulikacijas. Argeskin otehles, meufikroprot, tu ești pirulat argesmit, da, tarudan pirulat argesmit, tu ești, da, tu ești namas gznopt, da, ești webistoneze, arisu, tu ești, tu ești. Ხო და მეშვიდე არკანის რასაც ისურვებდით ეს არის თქვენი გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში. Თქვენ ძალიან კარგი ვინმე გიჩანთ მომავალში, კი ბატონო. Და ისეთი ვინმე რომ მე მგონი როგორც ბედი ისე მოიაზრება თქვენ ცხოვრებაში. Იმიტომ რომ სამყაროს შეცემნა გაქვთ სამიანის მონეტები და ნახეთ აი ახალი ვინმეა. Ახალი ვიღაცა ჩანს. Აი ესეთი სიტუაციაა. Da, ეს ხო ამოვიდა და ამოვიდა ესე ტრიუმფალური გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში. Შეიძლება ეს იყოს, მე ვფიქრობ, ურთიერთობასთან დაკავშირებით და არა მარტო ურთიერთობასთან, მატერიალურ საკითხებშიც. Თქვენი გამარჯვება ჩანს. Ეს არის ტრიუმფალური სრულობა, ასე ვთქვათ, გამარჯვებით სრულობა. Ნუ ეს აროშიც გვაქვს ახლა არ მაქვს აქ ის დასტა, თორე გაჩვენებდით. Moglet ce mogargebo, ai eseti o ce intre vandeli gașla, da ce nu visa obret razem, raga harep, da ragt rind, da rozgașla, argze de cuce, racilva mohtes anhte da ehla. Ai eseti situația. Cam hotet că ne moțoneba tu ar moțoneba da like it, titlul că ne like-i, umișnul vanesia, tkven twist, cem twist, arosti da, aros arhist, armateba ganvitare bistuis. Rați eheba personalurat aros gardis garsi surul tatui și gaxenep. Ce este telefonist numers? Hutiț hrați hra, hutiș vidi și vidi, sami o tri sami. Vime ora hutiț hrați hra, hutiș vidi și vidi, sami o tri sami. Da mi reche, da mi mesiget, da od quattro sati, da când îți gau șalu, taro. Când s-au ieșit, când se tocănuie, ce ar tu lovit aia se ideva taro, taro tu gardi, tu rați gindat, tu gindat oraculi. Თქვენ ჩაეკითხებთ, მოახდენთ ყურადღების კონცენტრირებას დასის დასტისკენ, ჩაეკითხებით და მე შუამავალი ტაროლოგი ამოვიღებ ამ თითოეულ არკანს და ой, რა კარგი ვინმე ამოვიდა, მოშეხედეთ. Შეყვარებული მამაკაცი. Ეს არის გულების მეფე.
და არა მარტო შეყვარებული მამაკაცი, ეს არის გამართლება საქმეში და ძირითადად უფრო ემოციურ საკითხებში, ემოციურ საკითხებში, აი საკუთარ თავზე გამარჯვება უფრო მეტად. Მოკლედ მეფეა, ყველა ვარიანტი კარგია. აი ესე ჩემო კარგებო. Შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.